თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის მაგისტრანტებს დიპლომები გადაეცათ. საზეიმო ცერემონია უმაღლესი სასწავლებლის რექტორმა გახსნა და სტუდენტებს ორწლიანი სასწავლო პროგრამის დასრულება მიულოცა. შეხვედრაზე ვლადიმერ პაპავამ თბილისში მომხდარი სტიქიის გამომწუხარება გამოხატა და დაღუპული სტუდენტების ოჯახის წევრებს კიდევ ერთხელ მიუსამძიმრა. ივრიტა ჯიბუტისთვის განკუთვნილი დიპლომი კი მის მეუღლეს გადაეცა. დღესვე ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის 35 მაგისტრანტი დიპლომებთან ერთად სპეციალური სიგელებითა და სერტიფიკატებით დაჯილდოვდნენ. შეხვედრას ვიცე-პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი და ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური დაესწრნენ. თბილისის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა არის ერთ-ერთი წარმატებული პროექტი ჩვენი უნივერსიტეტის. ეს უკვე არაერთი წელია მიმდინარეობს, ის არის მაგისტრატურა ინგლისურ ენაზე ეკონომიკაში და მისი კურსდამთავრებულები პრაქტიკულად სულ ყველა არის დასაქმებული, ხოლო ნაწილი, რომელსაც სურვილი არ ხო დოქტორანტურაში გააგრძელოს სწავლა, ისინი სწავლობენ ამერიკის შეერთებულ შტატებში, სწავლობენ ევროპის სამყარო უნივერსიტეტებში დოქტორანტურაში, ნაწილი რჩება თბილისში და სწავლას აგრძელებს ჩვენს უნივერსიტეტში. ეს პროექტი იმდენად წარმატებულია, რომ ჩვენ ვფიქრობთ ამ პროექტის ფარგლების გაფართოებას. მინდა მიულოცო ICT-ის კურსდამთავრებულებს ეს შესანიშნავი დღე. მე მინდა გითხრათ, რომ რეგიონში მართლაც საუკეთესო ეკონომიკური პროგრამაა, სამაგისტრო პროგრამა. მიხარია, რომ მათ შორის ბევრი ჩემი სტუდენტია. მათ წარმატებით დაასრულეს კურსი და იმედი მაქვს, რომ ისინი საქართველოს და თავიანთი ქვეყნების ეკონომიკური მდგომარეობის გამარჯვებისათვის იზრუნებენ და არ დაზოგავენ ძალას და ენერგიას. უაღრესად ამაღელვებელია დღეს, ვიდრე გადმოგვეცა დიპლომები, ჩვენ გავხდით ICT-ის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის კურსდამთავრებულები, ჩვენ ძალიან ამაღელვებელი ვართ ამით. ვინაიდან ვიცით, რომ უდიდეს წარმატებას მიაღწია ICT-მა უახლოესი გასული 9 წლის განმავლობაში. მე მომეცა ამ ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის დამთავრების შემდეგ უდიდეს შესაძლებლობა, რომ გამომეყენებინა ჩემი ცოდნა და შესაძლებლობები. საქართველოს ეროვნული ბოტანიკური ბაღი მწვანე დღეებს მასპინძლობს. საერთაშორისო ფორუმის ფარგლებში მონაწილეობას იღებენ ლანდშაფტისა და გამწვანების სფეროს წამყვანი სპეციალისტები როგორც საქართველოდან, ასევე საფრანგეთიდან, უკრაინიდან და რუსეთიდან. ფორუმი ეძღვნება ისტორიული და ბოტანიკური ბაღების რესტავრაციასა და მისი შენარჩუნების საკითხების განხილვას. შეხვედრის საპატიო მონაწილე საფრანგეთის ბაღებისა და პარკების ფონდის ვიცე-პრეზიდენტი პრინცესა მარისოლ დე ლა ტურ დოვერნი გახლავთ. ფორუმის გახსნას დედაქალაქის მერი დავით ნარმანია დაესწრო. ღონისძიების ჩატარების ინიციატივა ეკუთვნის საქართველოს ლანდშაფტური ასოციაციის პრეზიდენტს თინა თინხიმშიაშვილს. ფორუმის მიზანს კი ქვეყანაში მწვანე არქიტექტურის კულტურის დანერგვა და მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება წარმოადგენს. შეხვედრის ფარგლებში ბოტანიკური ბაღის ხელმძღვანელობის ინიციატივით ყვავილების ფესტივალიც გაიხსნა. ჩვენ ესეა მივიღეთ სტრატეგია დედაქალაქის ეკოლოგიური განვითარების და გამწვანების შესახებ 2020 წლამდე. შესაბამისად აქტიურად მუშაობთ ამ სტრატეგიის საფუძველზე, რათა თბილისი იყოს უფრო მეტად მოწესრიგებული და მწვანე ქალაქი, არამხოლოდ ხეების დარგვის და პარკების მოწესრიგების თვალსაზრისით, არამედ ამ ყველაფერში ჩართულია ბოტანიკური ბაღი და შესაბამისად ყავს უცხოელი სტუმრებიც სხვადასხვა ქვეყნებიდან, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოსილება აქვს და რომლებთანაც თანამშრომლობთ იმისათვის, რომ ურთიერთსასარგებლო საქმე გავაკეთოთ. ჩვენ ორგანიზაციას, ასოციაციას მთავარი მიზანი აქვს, რომ საზოგადოებამ გაიგოს, თუ რა ხდება გამწვანების კუთხით მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში. ჩამოყვანილი ყავს საფრანგეთის პრინცესა, არის ძალიან დიდი სპეციალისტი ძველი ბაღებს, როგორ უნდა აღდგეს და მან ძალიან კარგად იცის მსოფლიოში როგორ უნდა მიიზიდო ბაღებში, მწვანე ბაღების სპეციფიკა იცის. არა მარტო პარიზში აქვს, ამას აქვს ნიუ-იორკში ოფისი და მთელ მსოფლიოში სხვადასხვა ოფისები და მთელ ქვეყნის მასშტაბით დადის და ასწავლის, აი როგორ უნდა მოხდეს ბაღების, ისტორიული ბაღების შენარჩუნება და საზოგადოების ჩართულობა აი ამ ბაღებში. ჩვენი ყველა სტუმარი ჩამოსული უცხოეთიდან არიან მომხსენებლები, სულ ყველა მოღვაწეობს ლანდშაფტის არქიტექტურის სფეროში და მათ თავიანთი მოსაზრებები აქვთ როგორ უნდა მოხდეს ისტორიული ბაღპარკების და ლანდშაფტის არქიტექტურის პოპულარიზაცია, რაც განსაკუთრებით ჭირდება საქართველოს. ეს სწორედ იმ თემას შეეხება, რომელიც ძალიან დიდი დეფიციტიც არის თბილისში, მათ შორის გამწვანება, ლანდშაფტის გეგმარება, ის საკითხები არის ალბათ, სადაც ძალიან ბევრი სამუშაო არის და მე როგორც ინსტიტუტის საქართველოს წარმომადგენელი
რომელმაც ქალაქის გენგეგმის განახლების კონკურსში მიიღო მონაწილეობა და გაიმარჯვა. ალბათ პირველ რიგში გენგეგმაზე მუშაობისას სწორედ აი ამ საკითხებზე მოგვიწევს მუშაობა, სწორედ ამ საკითხებზე მოგვიწევს ფიქრი. ფიზიკის 15 მასწავლებელი, რომელიც ცერნის ბირთვული კვლევების ევროპის ცენტრში კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით იმყოფებოდა, საქართველოში დაბრუნდა. მასწავლებლებმა ერთი კვირის განმავლობაში დაათვალიერეს სხვადასხვა სამეცნიერო კვლევითი ლაბორატორია, ადგილზე ჩაატარეს სასკოლო ექსპერიმენტები, ასევე მოისმინეს ცერნში მოღვაწე ქართველი და უცხოელი ფიზიკოსების ლექციები თანამედროვე ფიზიკის საკითხებზე და მის როლზე მედიცინის, საინფორმაციო ტექნოლოგიებისა და სხვა დარგების განვითარებაში. აღსანიშნავია, რომ 5 წლის განმავლობაში ცერნის ბირთვული კვლევების ევროპის ცენტრში კვალიფიკაცია 100-მდე მასწავლებელმა აიმაღლა. ეს მათ დაეხმარება თავიანთ პროფესიული განვითარების კუთხით, ისინი ეცნობიან თანამედროვე ინფორმაციას, თუ რა პროცესები მიმდინარეობს იმ თანამედროვე კვლევებში, რაც ამ მიმართულებით ხორციელდება და საბოლოო ჯამში ეს დაეხმარება მათ კვალიფიკაციის ამაღლებაში, პროფესიონალიზმის განვითარებაში. სოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოვიდნენ ქართველი ცნობილი ფიზიკოსები, წაგვიკითხეს ლექციები, ჩატარდა ვორკშოპები, რომელსაც აუცილებლად დავნერგავთ ჩვენ სასწავლო პრაქტიკაში. მივიტანთ ჩვენს ბავშვებამდე. საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრში 10 ხელოვნების სკოლის მოსწავლეთა ნამუშევრების გამოფენა გაიხსნა. ფონიზიების ფარგლებში ნახატებთან ერთად ბავშვებმა თეკის ნამუშევრებიც წარმოადგინეს. მონაწილეებს ექსპოზიციის გახსნაზე სასწავლო დაწესებულების ხელმძღვანელმა სპეციალური სიგელები გადასცა. გამოფენა ახალგაზრდულ ცენტრში 27 ოქტომბრამდე დარჩება. ხელოვნება ეს ისეთი ფორმა არის, რომელიც აკეთილ მშობილებს და თუ ჩვენ მომავალში გვინდა განათლებული კეთილმშობილი და კეთილად გაზრდილი საზოგადოება, აუცილებლად უნდა იყოს ხელოვნების რომელიმე სეგმენტთან კავშირში. მესამე წელია, რაც ამ ხატვაზე დავდივარ, ძალიან კმაყოფილი ვარ, მასწავლებელი ძალიან კარგია და რავი, შეძლებს დაგვარად ხატა კარგად. მე დღეს 4-4 ნახატი მოვიტანე, ჩარჩოებში ჩავსვი და რავი, გონი კარგია.